რა გვაქვს შენთან და ჩვენ იესო ნაზარეველო? მოსასველად მოხვედი რომ დაგღუპო? გიცნობ ვინ ხარ წმიდა ღვთისაი? და გაუთქმელი ხო მას იესო და უთხრა: დადუმდი და გამოდი მისგან. და შესძახა სულმა უწმინდურმა და მოარხია იგი და გამოვიდა მისგან. და გაოცდნენ ყველანი, რათა ეკითხნათ ერთმანეთს და ეთქვათ: რა არის ეს? ახალი მოთხრობა ძალით. იგი სულებს უწმინდურებს უბრძანებს და ემორჩილებიან მას. და მეხსეულად გავრცელდა მისი ამბავი მთელ გალილეის მიდამოებში. და მეხსეულად სინაგოგიდან გამოსვლისას შევიდნენ სიმონისა და ანდრიას სახლში იაკობთან და იოანესთან ერთად. ხოლო სიმონის სიდედრი სიცხით იყო სნეული და უთხრეს მასზე მაშინვე. და მიუახლოვდა, წაატანა ხელი და წამოაყენა. და დაუყოვნებრივ მიატოვა მას სიცხემ და ემსახურებოდა მათ. ხოლო მცუხრისას მზის ჩასვლის შემდეგ მიგვარეს მას ყოველნი სნეულნი და ეშმაკეულნი, გაენცეხლი სულე ისა და ემსახლებილ ისათ და მთელი ქალაქი შეიკრიბა კართან და აეცეხლი სოლე ისა და მაეზმასოლი. და განკურნა მრავალნი, რომლებიც იყვნენ სნეულნი სხვადასხვა სენი და ეშმაკები მრავლად განდევნა და არ აძლევდა მათ სალაპარაკოს, გან იცოდნენ ვინ იყო იგი. და დილა უთენია ჯერ კიდევ ბნელში ადგა, გავიდა და გავიდა უკაცრიელ ადგილას და ილოცა იქ. და გაჰყვა მას სიმონი და ვინც მასთან იყვნენ. და როცა იპოვეს უთხრეს მას ყველანი გეძებენ.